საბანკო სისტემის დისკრედიტაცია და საზოგადოების შეცდომაში შეყვანა არასამთავრობო ორგანიზაციების გარკვეული ნაწილის მიერ გავრცელებულ ბრალდებას ეროვნული ბანკი პასუხობს. საუბარია იმის შესახებ, თითქოს ქვეყნის მთავარი ფინანსური ინსტიტუტი საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად ამერიკის მიერ სანქცირებულ ადამიანებს ხელსაფარებს. Საფინანსო სისტემა საქართველოში არასოდეს ყოფილა და არც მომავალში იქნება სანქციებისაგან თავის არიდების ადგილი, ნათქვამია ეროვნული ბანკის განცხადებაში. Sancțiile bizar au vizat chelșet scobașii. Săcarțoalul zeronului banc este dat în șaule pe categorie ulat miugabelia. Mitu procuit arastros. Canchelul este donizat că arvușweb sancțiile biz guerdi savlas. Săcarțoalul sapienso sistem a zedmit zemnite asrule pe sertașorii sub partniera bizmer dat să se vol motxonebs. Miugedeva dar erti gamut sau vise sancțiile biz axrule biz procesi maximal urat camșdu alida efectoria. Regulatie bșii gan xortiele buline biz miarit sflile ba morge buli ara concretule pire biz interese pe sara metem să xure ba sancțiile biz axrule biz procesi sulșe seva misobas. Ati globrub canom de blubasa da sert საერთაშორისო მოთხოვნებთან. ეროვნული ბანკი მუდმივ კომუნიკაციაში ეს საერთაშორისო პარტნიორებთან. საქართველოს საფინანსო სისტემა არასდროს ყოფილა და არც მომავალში იქნება სანქციებისგან თავის არიდების ადგილი, რისიც სწამთდა შეერთ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებსაც. Ერთ-ერთი მედია საშუალებით გავრცელებულ ინფორმაციას ეხმიანება ქართულ ჯგუფით, საუბარია კვიპროსელი იურისტის სანქცირების საკითხის ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებაზე. განცხადებაში წერია, რომ ამერიკის სახელმწიფო სახაზინო დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში არც ბიძინა ივანიშვილი და არც მასთან დაკავშირებული კომპანიები ნახსენები არ არის. დეზინფორმაციის ეს კამპანია კი ქართულ ჯგუფის შეფასებით წარმოადგენს დისკრედიტაციის მორიგ წარუმატებელ და უსუსრო მცდელობას. Ასევე განცხადებაში ნათქვამია, რომ ბიძინა ივანიშვილი უკვე დიდი ხანია ისედაც იმყოფება დე-ფაქტო ფინანსური სანქციების ქვეშ და მასზე ვერანაირი შანტაჟი ზეგავლენას ვერ მოახდენს. Surs გამოვეხმაუროთ ნაციონალური მოძრაობისა და ამ პარტიის მიერ კონტროლირებადი მედია საშუალებების მიერ ბიძინა ივანიშვილის დისკრედიტაციის მიზნით გავრცელებულ უპასუხისმგებლოდ ცრუ ინფორმაციას, რომელიც ეხებოდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო სახაზინო დეპარტამენტის მიერ კვიპროსელი იურისტის ქრისტოდოლუს ვასილიადესის სანქცირების ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებას. ქრისტოდოლუს ვასილიადესი დასანქცირებამდე თავის კომპანია ლიდრას მეშვეობით იურიდიულ და სარეგისტრაციო მომსახურებას უწევდა ბიძინა ივანიშვილის კომპანია კრისტას. აღნიშნული პიროვნება საკუთარი კომპანიებით ანალოგიურ მომსახურებას უწევდა და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში მოქმედ ათასობით ბიზნეს სუბიექტს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო სახაზინო დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, ვასილიადესის დასანქცირების მიზეზი იყო რუს ბიზნესმენ ალიშერ უსმანოვთან მისი კავშირი. ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტის სიაში მითითებულია ყველა ის კომპანია და ფიზიკური პირი, რომლის დასანქცირებაც მოხდა. მათ რიცხვში შევიდა ვასილიადესის კომპანია ლედრა, რაც ეხება ბიძინა ივანიშვილს და მასთან დაკავშირებულ კომპანიებს. სანქცირებულ პირთა სიაში მოხსენიებული, რა თქმა უნდა, არ არის დასანქცირებული ცერებულ პირებთან კავშირის არარსებობის გამო. მიუხედავად ამისა, ტევე პირველმა გადაცემაში ნოდარ მელაძის შაბათი მოამზადა სიუჟეტი, სადაც ბიძინა ივანიშვილი და მასთან დაკავშირებული კომპანიები წარმოაჩინეს სანქცირებულ პირებად. ამავე გადაცემაში ბიძინა ივანიშვილის ადვოკატმა ლაშა კალანაძემ განაცხადა, რომ ლედრა მხოლოდ იურიდიულ მომსახურებას უწევდა კრისტას. ამის მიუხედავად სიცრუის მანქანამ განაგრძო მაყურებლის მიზანმიმართული მოტყუება ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული კომპანიების თითქოს და სანქცირების თაობაზე. ასევე აბსურდულია აგროქართულის აქტივების გადაცემის დაკავშირება სანქცირებულ ვასილიადესთან. აგროქართულ არის კომპანია, რომელმაც განახორციელა ჯიღაურის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის უნიკალური პროექტი და იგი უსასყიდლოდ გადასცა სახელმწიფოს. დღეს აგროქართო ახორციელებს კიდევ ერთ უნიკალურ და საშვილიშვილო საქმეს, რაც გულისხმობს გადაშენების პირას მყოფი ფრინველების გადარჩენას და შემდგომში მათ ბუნებაში გაშვებას. 2021 წელს კომპანია კრისტა მეკატერინე ხვედელიძეს გადასცა აგროქართოს წილი ვასილიადესის ლედრა სანქცირებამდე ორი წლით ადრე. ამის მიუხედავად წილის მწამებელი მედია საშუალებები ამ ფაქტს ისე წარმოაჩენენ, თითქოს და ეს რაიმე კავშირში იყოს სანქციებთან. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას საერთო არაფერი აქვს სიმართლესთან. დეზინფორმაციის ეს კამპანია წარმოადგენს დისკრედიტაციის მორიგ წარუმატებელ და უსუსურ მცდელობას, რითაც ტევაპირველი და ნაცმოძრაობის სხვა მარგინალური ტელევიზიები ახდენენ სიცრუის ტირაჟირებას. და ბოლოს, ბიძინა ივანიშვილი უკვე დიდი ხანია ისედაც იმყოფება დე-ფაქტო ფინანსური სანქციების ქვეშ და მასზე ვერანაირი შანტაჟი ზეგავლენას ვერ მოახდენს.